ეროვნულ არქივში სპარსული კოლექციის 60-მდე დოკუმენტს უტარდება რესტავრაცია. სპარსული საბუთები 16-17 საუკუნეები თარიღდება. დოკუმენტების უმრავლესობა ორნამენტებითაა მოხატული. დაზიანებული ხელნაწერების აღდგენა მაისში დასრულდება. ჩვენი სამუშაოების მთავარი აღმოჩენა არის აი ეს უნიკალური საბუთი. დოკუმენტის შინაარსი და ავტორის ვინაობა ჯერჯერობით უცნობია. აქამდე უცნობი ბარათი რესტავრატორებმა სპარსული კოლექციის აღდგენის დროს ერთ-ერთი ფირმანის უკან შეუმჩნევლად მიკრულ კონვერტში აღმოაჩინეს. სპარსული კოლექციის კიდევ ერთი აღმოჩენა ქაღალდს საფუძვლია დოკუმენტებს შორის, ეს ერთადერთი ეტრატია. აღმოჩნდა ეტრატი, იყო საკმაოდ სერიოზულად დასამუშავებელი, იმიტომ რომ იყო გაუხეშებული, უყურებთ როგორი ლამაზია. უნდა შეგვენარჩუნებინა ეს ფერი. არის მოოქროვილი, საჭირო იყო რომ ოქრო არ დაგვეკარგა, ეს ოქროს ნაწილაკები გავამაგრეთ სხვადასხვა ქიმიკატით და სახე შეუნარჩუნეთ. აზიური ხელნაწერებისათვის დამახასიათებელი ატრიბუტი მოხატულობა იყო და მას შაჰის კარზე განსაკუთრებული ყურადღება ექცეოდა. მე-16-მე-17 საუკუნეების თითქმის ყველა დოკუმენტი ორნამენტებით ფორმდებოდა და რაც უფრო ლამაზად იყო გაფორმებული ნაწერი, მით უფრო საპატიო იყო მისი ფლობა. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტებია ასევე ვიზუალური თვალსაზრისით აღნიშნული ფირმანები, რომლებიც როგორც ხედავთ ოქროს მელნით არის საკმაოდ ფაქიზად შესრულებული. სპარსული კოლექციის დოკუმენტში ბევრი თვალსაჩინო და მნიშვნელოვანი ექსპონატია, მათ შორის აღა-მაჰმად-ხანის ფირმანი, რომლის მიზანითაც შიმავა ბექს სომხების მართველობა უბოძა. ხელნაწერი იმ დროისათვის უჩვეულო ორიგინალობით გამოირჩევა. ის პირველდელ მდგომარეობაში კონვერტის ფორმის იყო. კოლექციის ყველაზე ძველი დოკუმენტი 1627 წლის 18 იანვრით თარიღდება. ფირმანი თავადი გურამიშვილისადმი მამულების გადაცემას მოწმობს. ტექსტს ახლავს შაჰის მრგვალი ბეჭედი წარწერით: სიწმინდის ხელმწიფის მონა აბასი, რომელიც ჩაჰაბას პირველს ეკუთვნის. მევაიძულებ გურგანისა და შარიძგვის თაობას ვალას სონძლევი რამისანაპიროებ. ეროვნულ არქივში დაცული სპარსული კოლექცია 16-17 საუკუნეების 1200-ზე მეტი დოკუმენტისგან შედგება. დოკუმენტებს შორის არის შაჰის ფირმანები, ბრძანებები, ნასყიდობის წიგნები და სხვადასხვა წერილები. აღდგენითი სამუშაოები 60-მდე ხელნაწერს უკვე ჩაუტარდა 2000 წელს. იგივე რაოდენობის ექსპონატს აღადგენენ სამუშაოების მეორე ეტაპზეც. ლაბორატორიაში სარესტავრაციო შემოვიდა 64 სპარსული დოკუმენტი. ზოგიერთი მათგანის მდგომარეობა იყო საკმაოდ რთული, დაზიანებული, დალაქავებული და ჩვენი ლაბორატორიის რესტავრატორებმა ხანგრძლივი და შრომატევადი სარესტავრაციო სამუშაოების შემდეგ წარმატებით დაასრულეს ამ დოკუმენტების რესტავრაცია კონსერვაცია. სპარსული კოლექციის რესტავრაცია მიმდინარე წლის იანვარში დაიწყო და მაისის ბოლომდე დასრულდება. აღდგენითი სამუშაოების დასრულების შემდეგ კი კოლექციის უკვე რესტავრირებული დოკუმენტების ციფრული ვერსია შეიქმნა და მისი დახვა მსურველებს ეროვნული არქივის ვებგვერდზე ელექტრონულ კატალოგში შეეძლებათ.